მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგცეთ პროგნოზები, ინფორმაციები, ყოველდღიური ინფორმაციები და აგრეთვე მთელი წლის ინფორმაციებიც. ეხლა მინდა შემოგთავაზოთ მოკლედ ისე საჯარო გაშლა მომავალი წელი რა სიახლეებს გპირდებათ? ნახოთ აბა მომავალი წელი რა სიახლეებს გპირდებათ. ორ ვარიანტად მოგაწვდით ინფორმაციას. მომავალი წელი რა სიახლეებს გპირდებათ? ნახოთ აბა. პირად ურთიერთობაში პირველი ვარიანტისთვის მიყურეთ, დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ეს ინფორმაცია თქვენთვის იყოს, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისთანაც მოახდენს ტარო აი ასე პირდაპირ ენერგოინფორმაციული ველით კავშირს და ვის ინფორმაციასაც წაიკითხავს. აბა ნახოთ. ესე იგი, პირადი ურთიერთობები, ნახოთ აბა როგორ ხედავს ლენორმანი 2022 წლისთვის თქვენს პირად ურთიერთობებს, რას გთავაზობთ, რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის პირად ურთიერთობებთან დაკავშირებით. პირდაპირ აი ნახეთ დაუკავშირდა კონკრეტულ ადამიანს ან ადამიანებს და მომაწოდა ესეთი ინფორმაცია ლენორმანმა. მოიჩქარეს თქვენკენ ბედნიერება, აი პარტნიორთან დაკავშირებული ბედნიერება და თქვენი კმაყოფილება. აი ესეთი სამი არკანი ამოვიდა, რომელიც ეხება მომავალ წელს. მომავალი წელი იქნება კმაყოფილების, მთლიანად სიყვარულის, კმაყოფილების და სულიერი ემოციური სისავსის წელი. ბედნიერებით სისავსის წელი იქნება. ნახოთ ახლა კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა, ფინანსური შემოსავლები პირველი ვარიანტისთვის. მომდევნო მომავალი წელი რას გთავაზობთ? აბა ნახოთ. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, საქმიანობა. აბა ნახოთ რას გთავაზობთ მომდევნო წელი. აბა ნახოთ ახალი წელი, რომელიც მოიჩქარის ჩვენკენ, რამდენიმე დღეში იქნება, შემოაღებს კარებს. აბა ნახოთ ფინანსები, კარიერა, ბიზნესი. აბა ვნახოთ რა მიდის თქვენგან. აჰა, აი ნახეთ ჩემო კარგო, თქვენი ფიქრები ჩანს წარსულზე, რაღაც ისეთი თითქოს სევდა ჩანს თქვენის, უფრო კარგი წარსული ქონდათ ფინანსური თვალსაზრისით და ეხლა ისე ვერ ხართ, როგორც ადრე იყავით. იცით რა, უკაცრავად ჩამიხჩა ხმა. აი ნახეთ, რაღაცა მოიჩქარის თქვენკენ, მოიჩქარის ახალი ამბავი და მინდა გითხრათ, რომ აბა ნახოთ რა იქნება ეს ახალი ამბავი. ეს ახალი ამბავი აი ნახეთ ფინანსებთან დაკავშირებით იქნება, აი ასეთი დიდი წარმატება და ეხლა აქვე მინდა გაგაფრთხილოთ, რომ წარმატებასთან დაკავშირებით ხალხში არ ილაპარაკოთ, რანაირი წარმატებაც არ უნდა იყოს ეს. არ ილაპარაკოთ, ვინაიდან თქვენზე არის საუბრები, შეიძლება სამეგობროში, შეიძლება ნუ არ ვიცი, ვიღაცები საუბრობენ თქვენზე და არ გინდათ, ნუ ჩაახედებთ მათ მაინცამაინც თქვენს საქმეში, იმიტომ რომ შური კლავს, როიცოდეთ, შური აფუჭებს ენერგოინფორმაციულ ველს და აბინძურებს. პირველი ვარიანტისთვის შემდეგ გადავიდეთ ახლა, როგორი იქნება მომდევნო წელი. არ ვასახელებ კონკრეტულად მომდევნო წლის თარიღს, ვინაიდან ეს ვიდეო ყოველთვის იქნება აქტუალური, როცა მნახველი ნახავს მას. აი ამ დასათაურებით, რა სიახლეებს გთავაზობთ ახალი წელი? შემდეგ ნახოთ სოციუმში თქვენი ურთიერთობა როგორი იქნება მთელი წლის განმავლობაში. ნახოთ აბა როგორი იქნება მთელი წლის განმავლობაში სოციუმში თქვენი მდგომარეობა, საზოგადოების
საზოგადოებასთან ურთიერთობა, საზოგადოებასთან კავშირი, შეიძლება ოჯახის წევრებთანაც ურთიერთობა. აბა ნახოთ როგორ ჩანს. ძალიან კარგად მშვიდობიანად, მაგრამ სიფრთხილით უნდა გაატაროთ ეს. გესმით? სიფრთხილე გამოიჩინეთ საზოგადოებასთან მიმართებაში. ბევრი ლაპარაკი არ გინდათ. და აგრეთვე ნახეთ ფულზე საუბარი, თანხებთან საუბარი არ გინდათ. არ გირჩევთ. შემდეგ ჯანმრთელობა. ნახოთ პირველი ვარიანტისთვის როგორ ხედავს მომდევნო წელს. თქვენ და თქვენს ჯანმრთელობას მთელი წლის განმავლობაში ზოგადად როგორ ხედავს. რა სიახლეებს გთავაზობთ თქვენ მომდევნო წელი ჯანმრთელობასთან მიმართებაში? აბა ნახოთ, რისთვის უნდა იყოთ ფრთხილად? აბა ნახოთ, ფრთხილად იყავით, რაღაც რესპირატორული გრიპი არ შეგხვდეთ. ამ კოვიდობის პერიოდში ძალიან ფრთხილად იყავით, გაფრთხილდით, შემოკარგოთ და გამოჯანმრთელება ჩანს. მშვიდობიანად, ნუ გეშინიათ. პირველი ვარიანტის პასუხი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და მომდევნო წელი. შემდეგ რა დაგვრჩა? რა დაგვრჩა და აი რასაც გეგმავთ თქვენ მომდევნო წელში? აბა ნახოთ, ეს იქნება საქმიანობა, დაოჯახება თუ რაც იქნება? აბა ნახოთ, შეიძლება მკურნალობაც ნახოთ, მაგრამ მკურნალობაში ისეთი სამკურნალო თქვენ არაფერი არ გაქვთ. აბა ნახოთ როგორ ხედავს მომდევნო ახალ წელს. ნახოთ როგორ ხედავს ჩანაფიქრების თვალსაზრისით. აბა ნახოთ, ესე და ამოდის ეს კიბად. ნახოთ, ჩანაფიქრების თვალსაზრისით, რაღაცა მოძველებული საქმიანობა და აი ეს საქმიანობა უკვე ყელში გაქვთ ამოსული და გინდათ რომ ახალი რაღაცა წამოიწყოთ. შემდეგ კი ბატონო, აი გაქვთ თქვენ ამისი პოტენციალი და სურვილიც, არის საშუალებაც და დასახული მიზნებიც გაგაჩნიათ და არის გამაფრთხილებელი არგანიც. მიუხედავად იმისა, რომ თქვენი სურვილები არის, პერსპექტივაც არის ასრულებადი, აქვე გამაფრთხილებელი არკანია, რომ ფრთხილად იმოქმედეთ. იჩქარეთ ნელა, ჩვენიერი გამონათქვამია. იმოქმედეთ, მაგრამ ძალიან ფრთხილად და წინ დახედულად, რომ აი ამ ყველაფერმა შედეგი გამოიღოს ძალიან კარგი. და შედეგს როგორ ხედავს? აბა ნახოთ შედეგი. შედეგი მაინტერესებს მე, შედეგი ნახოთ. შედეგი დაფარულია ინფორმაცია და რას ფარავს? აბა რა ინფორმაციას ფარავს ეს წიგნი? ნახოთ. ой деда мериас შედეგი არა თვითონ აი ეს არკანიც უკვე ბედნიერების შემცველია. ნახეთ, რა ქვია იმას, შენახულია ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ არის ცნობილი, მაგრამ ეს ინფორმაცია შეიცავს სინათლეს, ნათელს, სიკეთეს, ხო? ყველაფერი სიკეთე დაკავშირებულია სინათლესთან და ნათელთან. მშვენიერი ინფორმაცია, მინდა გითხრათ 2022 წლისთვის, მაგრამ თან იყავით ფრთხილად, იმოქმედეთ ფრთხილად. აი ესეთი იყო პირველი ვარიანტისთვის. თუ რა სიახლეები მოაქვს ახალ წელს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის? მეორე ვარიანტი. რა სიახლეები მოაქვს თქვენთვის ახალ წელს? აბა ნახოთ, რა სიახლეები მოაქვს თქვენთვის ახალ წელს? პირადი ურთიერთობები. ნახოთ, პირადი ურთიერთობა როგორ ხედავს? როგორ ხედავს პირად ურთიერთობებს? აბა ნახოთ, ლენორმანი მომდევნო ახალ წელს. პირადი ურთიერთობა, ამოდის პიროვნება, საკმაოდ ძლიერი პიროვნება, რომელიც არის მყარად თავის ნიადაგს, მყარად დგას თავის გრძნობებში, იცის თავისი გრძნობები, ის ყველა უბრალოდ არაფერს არ გეტყვით
და ჰაერზე არ ამბობს სიტყვებს და მისი ემოციების ჩანს. აბა ვნახოთ, აი მოიჩქარის რაღაცა მისგან, მოიჩქარის მისგან 2022 წელში. გექნებათ ცოტა მცირე უსიამოვნება. უსიამოვნება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით მენტალურ დონეზე რაღაც შეიძლება კამათი მოგივიდეთ, რაღაც ლაპარაკი მოგივიდეთ, რაც დაკავშირებულია სახლთან, დაოჯახებასთან, ერთად ყოფნასთან. აბა ვნახოთ პერსპექტივა რამდენად არის ამ ურთიერთობის, ვნახოთ რამდენად არის პერსპექტივა. მადლობა ღმერთს, ნახეთ პერსპექტივა, რა თქმა უნდა პერსპექტივა, მე მგონი თქვენს ხვდებით, აქ არის ბუდე. დაოჯახების პერსპექტივა არის დიდი. ეს არის მეორე ვარიანტის პასუხი. თუ რა სიახლეების მოტანა შეუძლია მომდევნო წელს, ახალ წელს თქვენთვის. ფინანსებთან დაკავშირებით ნახოთ, აბა ფინანსებთან დაკავშირებით ნახოთ. ფინანსებთან დაკავშირებით როგორ ხედავს აბა ლენორმანი, როგორ ხედავს არ ვიტყვი, მას ახალ წელს როგორ ხედავს ფინანსებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ფინანსებთან დაკავშირებით მოიჩქარის თქვენკენ წარმატება და სიხარული ემოციური. ჯანმრთელობა. ნახოთ თქვენი ჯანმრთელობა, მეორე ვარიანტის ჯანმრთელობა ნახოთ ახლა მომდევნო წელს, ახალ წელს როგორი იქნება. ახალ წელს როგორი იქნება თქვენი ჯანმრთელობა, ნახოთ, ნახოთ, ნახოთ. თქვენი ჯანმრთელობა. რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა გაქვთ და განახლებას საჭიროებს, იცით რა? აი რაღაცა საკვები შეიცვალეთ, მოდით. რაღაცა თქვენი მაცივარი გადაახალისეთ, განაახლეთ. პოფუნ თუ შეუძლია მოიღეთ თქვენი კვებითი რაციონიდან და თქვენი ჯანმრთელობა საჭიროებს რაღაც აი ესეთ ყურადღებას და ყველაფერი კარგად იქნება, შემოკარგო. აქ ჩანს უკვე ჯანმრთელი ადამიანი, ეს ენერგიული ადამიანი. გადაღლილობა ჩანს, გადაღლილობა. შემდეგ ვნახოთ ახლა ჩვენ როგორ, ესე იგი, რა სიახლეებს მოგიტანთ მომდევნო წელი. საზოგადოებასთან მიმართებაში ვნახოთ, აბა როგორ დადგება თქვენთან მიმართებაში საზოგადოება, ოჯახის წევრები, თუნდაც მეგობრები, ახლობლები, ნაცნობები როგორ დადგებიან, აბა ვნახოთ. როგორ დადგებიან, ვნახოთ, აბა. აქაც ისევე როგორც პირველ ვარიანტში, ფრთხილად იყავით საზოგადოებასთან, ძალიან ზედმეტად გულახდილად ნუ იქნებით. საერთოდ ზოგადად თქვენს თავზე ცოტა ილაპარაკეთ. აი ესე და ისე მშვიდობა არის, კი ბატონო, მშვიდობა. შემდეგ რასაც თქვენ გეგმავთ, აბა ვნახოთ მომდევნო წელში. მომავალ წელს თქვენ რასაც გეგმავთ, აბა რამდენად არის აი ამ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა. რამდენად არის ამ ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა, ვნახოთ ახლა ჩვენ. მომავალ წელში თქვენი ჩანაფიქრის ასრულების პერსპექტივა, ვნახოთ. Yes. ვნახოთ და დასტუროს თქვენი ჩანაფიქრი. ჩემო კარგო, თქვენი ჩანაფიქრი ეს არის დაოჯახება? ნახეთ, დაოჯახების კარტი ამოვიდა, ორი არკანი ეგრევე. კი ბატონო, იყოს დაოჯახება, გისურვებთ დაოჯახებას, ორმხრივ სიყვარულს, ბედნიერებას, გამრავლებას და რა ვიცი, ყველაფერს კარგს. აი ესეთი ამოვიდა მეორე ვარიანტისთვის. თქვენ გაცხადდა ეგრევე მეორე ვარიანტელების ჩანაფიქრი დაოჯახებასთან დაკავშირებით და ეს წაიკითხა ლენორმანმა. აი ესე გამოიყურება ეს ორი არკანი. შეგიძლიათ დაასკრინოთ და შეინახოთ კიდევაც, რომ აი ამ პროგრამამ იმუშაოს პირდაპირ და უფრო შეგეწყოთ ხელი ურთიერთობებში, ურთიერთობაში.
ესეთი იყო ჩემო კარგებო ინფორმაცია და ვისაუბრეთ ჩვენ ასე თემაზე, რა სიახლებით მოდის ახალი წელი, რა სიახლებით მოდის. სიახლები იყოს ფრიად მშვიდობიანი და განსაკუთრებით მეორე ვარიანტისთვის. პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. გარდა ამისა, ვიდეოს ქვემოთ წერია ინფორმაცია ის აპლიკაციები, სადაც მოხდება ჩვენი შეხვედრა და გასაუბრება ტაროს გაშლა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის როგორც ინფორმაციის მიმღებთათვის, ტაროსთვის როგორც ინფორმაციის გამცემის გამღებისთვის, ჩემთვის როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, წინსვლა და ბედნიერი ახალი წელი დაგვდგომოდეს ყველას ჩვენ და სრულიად საქართველოს. მომავალ შეხვედრამდე.